გამარჯობა, თაგვრობა, გეოჩატ ბედობა, ყველაფერი კარგი დაგვედებოდით. რეაზია ეხა ეს ვიდეო. გადაწყვეტე განვიხილო მოთამაშეები, ქარდები, რადგან ბევრს გაინტერესებს თუ როგორი ქარდია, იმიტომ რომ ზოგს არა გაქვს იმდენი XP, რომ ეს ბოლომდე გააძლიეროთ, მე არ მოგეწონოთ და მე სხვა კარგი გააძლიეროთ. ამიტომ დაგეხმარებით. დღეს განვიხილავ, რადგან პირველი ვიდეოა მეავირჩი და დეკოს. ხოლო შემდეგ დამიწერეთ კომენტარებში საჩემი სასტავი, ეს ზამენა და ეს სამენის სამენა და აი ამ ფეხბურთელებიდან აი ამ ქარდებიდან ვინ გაინტერესებთ მითხარით და განვიხილავ. რაც შეეხება დეკოს. გადავიდეთ დეკოზე. დეკო არის quick control-ზე, ჩემ იმაზე გავაძლიერე 90-ზე, თუ ამას არ გავაძლიერეთ, მაშინ 95-ზე იმაქსება. აქ ბურთის კონტროლი 93, დრიბლინგი 90 და ძალიან კარგი დრიბლინგი აქვს. თქვენ ვიდეოში ნახავთ ამ ყოველივეს. პასი აქვს როგორც მოკლე, ასევე გრძელი, ძალიან ძალიან მაგარი დეკო. პასი რო გააფუჭოს, არის ძალიან იშვიათობა თუ თქვენ თვითონ არ გააკეთეთ რამე საოცრება. ასევე არ აქვს ცუდი ბურთის მოჭრა, 79 აქვს. ნუ არ არის ხა დარტყმა და ფინიშინგი მისი ძლიერი მხარე, მაგრამ 84 აქვს შორი დარტყმა და სტამინა თალად საამაყოც არ აქვს, მაგრამ აქ ის უპირატესობა რომ ცუდ ფორმაში არაზოს არა, ან არის საშვალოში, ან კარგში, ან ძალიან კარგში. ცუდზე არაზოს არა, საშვალოს დაბლა არაზოს არ ჩადის მისი ფორმა. ამ ვიდეოში ნახავთ თქვენ დეკოს პასებს, სრულმოძრაობებს, გოლებს. ბევრი ვიწვანე ამ ვიდეოს გაკეთებისთვის, ამიტომ ეს ვიდეო დავალაიქოთ და ვისაც არ ხარ გეკნებათ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ. კომენტარებში დამიწერეთ რომელი კარდი გაინტერესებს შემდეგში და იმ კარდზე გავაკეთებ აუცილებლად. ეს ვიდეო დაალაიქეთ და არხი გამოიწერეთ. ეხა გააგრძელეთ ვიდეოს ყურება. Number 18, substitution. Place him is number 9.